მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროსარხის სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით აროსარხზე, რომელზედაც რამდენიმე წუთში გეცოდინებათ დღის ინფორმაცია. სამი არკანის ინფორმაცია. თქვენს წინაშია ოქროს, აი ესეთი ოქროს ტარო. და ვისაუბრებთ დღის თემებზე: პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ჯანმრთელობა და ჩანაფიქრი. და სამ-სამი არკანით მოგაწოდებთ ინფორმაციას, დღის ინფორმაციას. როგორი დღე იქნება დღევანდელი დღე? ნახოთ აბა, როგორი დღე იქნება დღევანდელი დღე? აი ამ მიმართულებებით: პირადი ურთიერთობაში, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური, დაწინაურება, ხელფასის მომატება, თუნდაც ევროპაში წასვლა. შემდეგ ჯანმრთელობას განვიხილავთ, როგორი იქნება ჯანმრთელობა დღევანდელ დღეს და დღევანდელი დღის გადასახედიდან. და შემდეგ ბოლოს თქვენი ჩანაფიქრი დღევანდელ დღეს, რასაც თქვენ გეგმავთ, როგორ განხორციელდება ეს თქვენი ჩანაფიქრი. ნახოთ. სამ-სამ ვარიანტად. ცოტა გავათანაბოთ, აი აქეთაც ესე. აი ესე. ჩაიფიქრეთ ახლა თქვენ. ჩაიფიქრეთ აი ამ სამ ვარიანტში პირად ურთიერთობაზე. თქვენს პირად ურთიერთობაზე ჩაიფიქრეთ. ეს არის პირველი, მეორე და მესამე. ჩაიფიქრეთ, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება და გაგზავნით ის თქვენი შეკითხვა რომელიმეში. ნახოთ აბა, რა პასუხი იქნება დღევანდელი დღისთვის პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. პირველი ვარიანტი. ოფ. აქ ნუ ეხლა თუ მამაკაცისთვის საუბრობთ, ეს თქვენ ხართ. თქვენ ხართ როგორც ძლიერი, როგორც შარმიანი, როგორც შეყვარებული და როგორც მექალთანე მამაკაცი. ნუ ეს პიროვნება გრძნობს თავის უპირატესობას, თავის მამაკაცურ ღირსებებს, ასე ვთქვათ, რაც გააჩნია მას ბუნებიდან, სამყაროდან, ის არის შარმი და ასე შემდეგ. და ეს მამაკაცი გრძნობს, რომ მასზე ბევრია შეყვარებული და ქალბატონებს თავბრუს ახვევს თავისი რაღაც მასწური მიდგომებით. ვნახოთ აბა, თქვენთვის მამაკაცებო, ვისაც გენიშნათ აი ასეთი მინიშნებებით, ასეთი დახასიათება, ვნახოთ დღევანდელი დღე როგორ იქნება პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით თქვენ გელოდებათ ინტიმური ურთიერთობა დღევანდელ დღეს. ძალიან ბედნიერად იგრძნობთ თავს. ეს მამაკაცებისთვის, კი ბატონო. ეხლა ვნახოთ ქალბატონისთვის, აი აქვე ამოვიღებ. ქალბატონისთვის ნახოთ აბა. ქალბატონებისთვის ამოვიღოთ ახლა პირველი ვარიანტი, აი ეს ქალბატონისთვის. ქალბატონისთვის ნახეთ, როგორი სიტუაცია ამოვიდა, თითქოს მამაკაცი გადის თქვენი ცხოვრებიდან, ან გასულია უკვე. აბა შევხედოთ ამასთან დაკავშირებით რა ინფორმაცია აქვს სხვადასხვას. მოვიშველებ წითელ და შავ ბრილიანტებს დასტას, რომელიც ძალიან კარგად გადმოგვცემ შეყვარებულების ამბებს. წითელი და შავი ბრილიანტები. ნახოთ ახლა ამ სიტუაციასთან, ნახეთ, პირველი ვარიანტი სიტუაცია ასე ამოვიდა, თითქოს პიროვნება ზურგშექცეულია და გადის აი ამ გრძნობების სფეროდან. საუბრობთ დღის ინფორმაციას, დღის ინფორმაციაზე ვართ და საუბრობ პირად ურთიერთობაზე. ხო, ცოტა გართულებული ურთიერთობა, გართულებული, ნამდვილად პრობლემური.
პიროვნება, რომელიც უფრო ეგოისტია, უფრო თავისი რაღაც პირადი კი არა და თავისი რაღაც ინტერესებით მოქმედებს ეს პიროვნება, ეგოისტი. სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობით ეგოისტი. მას ნაკლებად აინტერესებს თქვენი გრძნობები, თქვენი ემოციები. Ну, რაღაც აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა, ჩემო კარგო. Винц гадис ჩვენი ცხოვრებიდან ის არ არის ჩვენი ბედი, ასე რომ ძალიან გულთან ნუ მიიტანთ ამ ამბავს. ეხლა მეორე ვარიანტი, ვინც აქ ჩაიფიქრეთ. დღის ინფორმაცია პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. დღის ინფორმაცია. Ну, აქ ჩანს ადამიანი ძალიან ისეთი ძლიერი, ეგოისტი, ესეც ეგოისტი, საკუთარი თავი რო უფრო უყვარს, უფრო მეტად და ძლიერი სიყვარულით შეუძლია და იცით როგორი სიყვარული? რა ვიცი, თუ ამას სიყვარული ქვია, იმიტომ რომ თუ თქვა გავა ამ პიროვნების ცხოვრებიდან თავისი პარტნიორი, აი მე ისე გაბრაზდება, ისე გაანჩხლდება, იმიტომ რომ ამ პიროვნებაში ძალიან დიდი დოზით არის პატივმოყვარეობა. როგორ თუ აკადრეს, როგორ თუ მიატოვეს, გესმით? მე მაგალითად ამას სიყვარულს არ დავუძახებდი. ეს არის უბრალოდ ამოჩემება პიროვნების, რომელიც გინდა რომ გვერდით ყავდეს. აი ეს არის მეტი არაფერი და თუ ის დააპირებს ჩემგან წასვლას, თქვენგან წასვლას, იქვე იწყებთ ნერვიულობას, ფოთვას, როგორ თუ ჩემგან წავიდა, როგორ თუ ასე და როგორ თუ ისე. Ну, მოდით ვნახოთ, აბა, მოდით ვნახოთ, ეს ორივე სქესს ეხება, ეხლა როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს. დღის ინფორმაცია. კი ბატონო, ჩანს გზა თქვენი ერთად ყოფნა. ჩანს გზა და აბა ვნახოთ გაგრძელება, ურთიერთობის გაგრძელება. შვენიერი, კარგი, სერიოზული ურთიერთობა არსად არ მიდის თქვენი პარტნიორი, დამშვიდით, დაწყნარდით და გაგრძელება ამ ურთიერთობის გაგრძელება. იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც გინდათ. იცით რა არის, ეხლა ითხოვს კარტი, რომ კიდევ და კიდევ ამოვიღო რაღაცა ინფორმაცია. ვიღაცის ინფორმაციას მაწვდის ტარო. ვიღაცის. და ისეთ ასე ძალიან დიდი დრო დაგვეხარჯება აი ამ რაღაც ერთ ინფორმაციაზე. მოკლედ გეტყვით, რომ აქ ამ სიტუაციაში თქვენ შვენი რაც შეგიძლიათ აკონტროლოთ ეს სიტუაცია, იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. თქვენი პარტნიორი საკმაოდ სერიოზულია და არ არის ცანცარა, რომ გადაწყვეტილებები უცბად შეცვალოს და რაღაცა. დამშვიდით, დაწყნარდით და უბრალოდ ნუ გაურთულებთ ამ თქვენს პარტნიორს თქვენი ეგოიზმით და თქვენი პატივმოყვარეობით სიტუაციას და ურთიერთობას ნუ გაართულებთ. ანუ რას გულისხმობ? Ну, მაგათა კონკრეტულ საკითხზე, ნუ დაიწყებთ იმის მტკიცებას, რომ აი მე ესე მინდა და ისე არ იქნება შე როგორც გინდა. გესმით? აი რაღაცა შეიძლება აქედან წარმოიშვას რაღაც უთანხმოება და შეიძლება აი ასეთი რაღაცეები დაგროვდეს უბრალოდ და ну შე ამას შეიტანოს განხეთქილება თქვენს ურთიერთობაში. ისევ პრობლემა თუ წარმოიშვება, აი ამ ურთიერთობას ისევ თქვენგან წარმოიშვება, გესმით? იმიტომ რომ თქვენ ხართ ძალიან პატივმოყვარე და მარცხს უბრალოდ ვერ იტანთ. მარცხს შეიძლება ავად გახდეთ მარცხის დროს. Ну, ისე არ შეიძლება. უნდა შევეგუოთ მარცხსაც, იმიტომ რომ მარცხი, იცით, როგორი რაღაცა, ეს არის ერთგვარი განსაცდელი, რომელსაც სამყარო გვიგზავნის ხოლმე იმისათვის, რომ რაღაცას მივხვდეთ. თუ თქვათ ამპარტავნებაა ჩვენში მომეტებული, თუ თქვათ სიხარბია ჩვენში მომატებული, თუ თქვათ რაღაც აგრესია, ბოროტება და ასე შემდეგ. ამ ყველაფრისთვის ჩვენ სამყარო გვიგზავნის რაღაც შესაბამის განსაცდელი და ჩვენ უნდა დავფიქრდეთ, კი არ უნდა გავუმწარდეთ და კი არ უნდა დეპრესიაში კი არ უნდა ჩავარდეთ. პირიქით უნდა დავწყნარდეთ, დავუშვიდეთ, დავწონასწორდეთ, გადაფასება მოვახდინოთ. რა ხდება? როგორ ხდება? რისთვის ხდება ეს ყველაფერი ჩემს თავს? რატომ? მაინცამაინც ჩემთან. ესე იგი, პრობლემაა ჩემში, გესმით? ჩემში არის ის პრობლემა, რომელიც უნდა მოვაგვარო. უნდა რაღაც უფრო ისე უნდა განვავითარო აი ეს რაღაცა პრობლემა, იმიტომ რომ სხვანაირად აბა წავიდა თქვენგან, მიდის პარტნიორი, ხო? ამიტომ თქვენ უნდა იმუშაოთ აი იმ პრობლემაზე, რომელმაც შემოიტანა განხეთქილება ურთიერთობაში. მიხვდით, ხო, რასაც ვამბობ? მოკლედ, აი ამ მიმართულებით თქვენ მოგიწევთ მუშაობა საკუთარ თავზე. შემდეგ მესამე ვარიანტი.
მესამე ვარიანტი, აქ თქვენი მდგომარეობა ჩანს, თქვენი დათკუნულობა, ფიქრი, როგორ იქნება, რა იქნება, დაბრუნდება თუ არა, გაგრძელდება თუ არა თქვენი ურთიერთობა, ვნახოთ, აბა შევხედოთ. პირველი შეკითხვა, მოდით ამასთან დაკავშირებით, მესამე ვარიანტთან დაკავშირებით, პირველი შეკითხვა, როგორ ხედავს მის დაბრუნებას? მის დაბრუნებას ხედავს კი ბატონო, დაბრუნდება, მაგრამ ეს იქნება ისევ იგივე წრეზე მოგიწევთ სიარული და გავლა. ეს იქნება არასერიოზული ურთიერთობა, ეს იქნება უბრალოდ გართობა, რომანტიკული შეხვედრა, ფლირტი, ინტიმი და ასე შემდეგ. თუ თქვენ გინდათ უფრო სერიოზული ურთიერთობა, აბა ვნახოთ, სერიოზული ურთიერთობის პერსპექტივა. სერიოზული პერსპექტივა. აქ ჩანს გზა ჩანს, რაღაცომღაც გზა გამოჩნდა, შეიძლება სამე წახვიდეთ ერთად. სერიოზული ურთიერთობის პერსპექტივა. აი მოდით ახლა ამას უკვე აღარ გავაჟღერებ, ხო? დანარჩენი უკვე თქვენ თვითონ მიხვდებით, რა იქნება, როგორ იქნება. კარგით, იმიტომ რომ ეს მაინც საჯარო გაშლა და არ მინდა რომ დაგაპროგრამოთ უარყოფითად. თქვენ თვითონ შეხედეთ სიტუაცია, როგორც განვითარდება. ეს რაც შეეხებოდა დღის პირადი ურთიერთობის საკითხების სამ-სამი არგანით. ნახოთ ახლა შემდეგი კარიერა, ფინანსები, ბიზნესი როგორი დღე იქნება თქვენთვის. კარიერულად, ფინანსურად, სამსახურში დაწინაურება, ხელფასის მომატება, თუნდაც ევროპაში წასვლა, ემიგრანტად და მუშაობის დაწყება. აი ეს ყველაფერი, რაც დაკავშირებულია მუშაობასთან. აქაც სამ ვარიანტად იქნება წარმოდგენილი. ჩაიფიქრეთ, რომელი მეში პირველი, მეორე და მესამე ვარიანტი. პირველი ვარიანტი, ამოვიღოთ აქედან ერთი არგანი. პირველი ვარიანტი, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. თქვენ რაღაც ფინანსებს იჭერთ ხელში აშკარა. დღევანდელ დღეს ჩანს უკვე ეს მინიშნებები. შეიძლება დღევანდელ დღესვე მოხდეს ეს რაღაცა ფინანსური კეთილდღეობა. ბევრი არა, მაგრამ ნუ რაღაცა არის, რაღაც რაოდენობა ფინანსების წამახალისებელი, რაღაც ისეთი. შეიძლება ეს იყოს მინიშნებაც შეიძლება იყოს, რომ უკეთესი ფინანსური შემოსავლისთვის, რომელიც შემდეგ განვითარდება და განვითარდება. დღევანდელი დღის გადასახედიდან სიტუაცია ასე კარგად ჩანს. კი ბატონო, მშვენიერი. კარგი. თქვენი კმაყოფილება ჩანს. მეორე ვარიანტი. აქ ჩანს ის სიტუაცია, რომელსაც თქვენ ეხლა განიცდით. რა იქნება, როგორ იქნება, ნერვიულობთ და გეტყვით აქვე, რომ არაფერი არა გაქვთ სანერვიულო, უფრო სწორად იყო უკვე სანერვიულო. ეხლა თქვენ უკვე ნელ-ნელა გამოდიხართ ამ სიტუაციიდან და ამის მერე უკვე აღარ გაქვთ სანერვიულო. მოდით ნახოთ, შევხედოთ აბა. აღარ გაქვთ სანერვიულო, აბა შევხედოთ, როგორ ხედავს ამას. არა, ეს დასტა არ გამომადგება ეხლა, ერთი წამით გავთიშავ ვიდეოს. აი აქ ამ შემთხვევაში ფინანსებთან დაკავშირებით ვიყენებ ხოლმე ამ დასტას. მაინც ოქროსფერი ასოცირდება რაღაც მატერიალურ, რაღაც ღირებულებასთან, ხო ესეა? და ამიტომ აი ესეთ დასტებს ვიყენებ ხოლმე, როცა ფინანსებზე და კეთილდღეობაზე ვსაუბრობ. ესე იგი, მეორე ვარიანტი, სადაც ჩანს თქვენი ფიქრები, თუ როგორ გამოყვიდეთ ამ სიტუაციიდან. ნახოთ აბა. და რა შანსებია. აჰა, ეგრევე ამოვიდა ფული. ფინანსები, რვიანი. კი ბატონო, ჩანს უკვე ამისი ნიშნები, რაღაც იძურის რაღაცა პროცესი, ამ შემოსავლის რაღაცა საქმიანობის და აი ამ საქმესთან დაკავშირებით თქვენი კავშირი, თქვენი საუბარი, ურთიერთობა უკვე რაღაც აი ამ საქმეში ერთვებით თითქოს, იმიტომ რომ ორი ციფრი, ეს არის შეხვედრა იმ სიტუაციასთან. როცა ადამიანებზე ვსაუბრობთ, მაშინ ადამიანთან შეხვედრა, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ ფინანსებზე. რვიანი, ჯვარი,
რვიანი ჯვარი, ეს ფულია, ფინანსებია და ორიანი. ესე იგი, თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი, როცა აი რაღაც ფინანსურ საქმეში ებმევით. აი რაღაცა ესეთი სიტუაცია. მესამე ვარიანტიდან ახლა მოვიღოთ. მესამე ვარიანტი. აქ ჩანს, ოფ, ძალიან კარგი, სტაბილური ფინანსური შემოსავალი. მართალია, სტაბილური ვამბობ, ეს იცით როგორი ხანგრძლივი. ხანგრძლივი, მაგრამ ხან რომ დაიწევს ფინანსური შემოსავალი, ხან ისევ მოიმატებს, ხან დაიწევს, ისევ მოიმატებს, მაგრამ თქვენ კმაყოფილი ხართ, გახალისებთ ეს აი ასეთი სტაბილურობა, ასეთი ხანგრძლივი შემოსავალი. რაღაცა პერიოდი კიდევ გაგრძელდება ეს სიტუაცია და თქვენი კმაყოფილება ჩანს. გართობთ თქვენ ეს მდგომარეობა და თქვენი კმაყოფილებაც ჩანს აქედან. ეს რაც შეეხებოდა ფინანსებს. ეხლა ვნახოთ თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა, დღის ინფორმაცია თქვენს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. დღის ინფორმაცია თქვენს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ვისაც აფიქრებს და უშვათ თავისი ჯანმრთელობა, რაღაცა მკურნალობის კურს გადის და აინტერესებს ახლა როგორ იქნება, რა იქნება, ყველაფერი კარგად იქნება, უბრალოდ თქვენ შეინარჩუნეთ, უნდა შეინარჩუნოთ პოზიტიური აზროვნება, გესმით, პოზიტივი. კიდევ და კიდევ გეუბნებით, საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იმას ვიზიდართ. ამიტომ პოზიტიური აზრები გაგზავნეთ, გესმით, პოზიტიური. თქვენი ჯანმრთელობა, ეს რა ხდება? ეს რა ხდება? ნამდვილად არ ვიცოდი ეს არგანი თუ იყო, თორე არ გამოვაჩენდი. თქვენი ჯანმრთელობა, რაც დაკავშირებულია ემოციებთან, ერთის მხრივ, მეორის მხრივ გულის დაავადებებთან. ან გულის დაავადება, ან ემოციები და რაღაც ისეთი ნერვიულობა, დეპრესია და ასე შემდეგ, რაც დაკავშირებულია მაგალითად პარტნიორის დაკარგვასთან. ყველაზე მტკივნეულად ადამიანები, მამაკაცები და ქალბატონები განიცდიან პარტნიორის დაკარგვას, რომ ვაკვირდები. არც ფინანსებს განიცდიან ისე, არც არაფერს არ განიცდიან. აი პარტნიორის დაკარგვას, საყვარელი ადამიანის დაკარგვას განიცდიან ძალიან, განსაკუთრებით მამაკაცები. განსაკუთრებით მამაკაცები. ხო, ნუ რა, პირველ ვარიანტში გამოჩნდა აი ესეთი მდგომარეობა, ჩემოკარგო, არაფერზე არ ღირს ნერვიულობა. მთავარია ვიყოთ ჯანმრთელად, ჩვენი ახლობელი ადამიანები იყვნენ ჯანმრთელად, მათთან ერთად ვიყოთ, ერთად ვიყოთ ყველანი და ყველაფერს ეშველება. თქვათ არ უნდა თქვენს პარტნიორს, გადის თქვენი ცხოვრებიდან გავუშვით, ის თქვენი ბედი არ არის და გადის. სამყარომ ესე ჩათვალა საჭიროდ, უნდა შეეგუოთ ამას, განაგრძეთ ცხოვრება. არაფერზე არ ღირს ისეთი ნერვიულობა, რომ თქვენ ესე მოიკლათ თავი, გესმით? დაფიქრდით ამაზე, ცხოვრება გრძელდება. და რაც შეეხება ახლა მეორე ვარიანტს, რომ თქვათ გულის დაავადება და ასე შემდეგ, ნახოთ აბა, აქ შეიძლება იცით რა მოიაზრება კიდევ, გულის ქირურგიული დაავადებაც. შეიძლება სტენტის რაღაცა ვარიანტები განიხილებოდეს რაღაც საუბარში. აბა ვნახოთ შედეგი. შედეგ, რა შედეგს გამოიღებს მკურნალობა, შევხედოთ. ესე იგი, დღის თემა, ჯანმრთელობაზე მივედით. კარგად იქნება ყველაფერი. ფულის დახარჯვასთან იქნება, რა თქმა უნდა, ეს დაკავშირებული, ეს ყველაფერი მკურნალობა, რაც შეეხება გულის მკურნალობას. ფულის დახარჯვასთან მონეტები ამოვიდა. მონეტები და ფიქრობთ, საიდან მოვიტანო ეს ფული, ისა, ესა. აი ნახეთ, ჩანს აქ ოთხიანის მონეტები. რაღაცა დასტაბილურდება ყველაფერი, როგორც ჩანს. გამონახავთ აი ამ რაღაცა, რაც არის ფინანსები ამისთვის საჭირო, თქვენი ჯანმრთელობისთვის. ნერვიულობა ჩანს. თქვენი ნერვიულობა, ავადმყოფური მდგომარეობა ჩანს, ცხრიანი მონეტები, ბოლოს გაიხსნა კვანძი, კი ბატონო, ძალიან კარგი და გამონათება ჩანს. ოღონდაც არ ინერვიულოთ, ხო? ოღონდაც არ ინერვიულოთ, ყველაფერი კარგად იქნება. აი ნახეთ, არ ინერვიულოთ, ყველაფერი კარგად იქნება ჯანმრთელობის მიმართულებით. თქვენი ჯანმრთელობა გამოსწორდება, ჩემოკარგება, ოღონდაც არ ინერვიულოთ, სიმშვიდე შეინარჩუნეთ, დამშვიდით, დაწყნარდით და პოზიტიური აზრები მოიგრიბეთ, პოზიტიური აზრები და
აი ის საბოლოო კადრი ხომ გასწავლეთ მე თქვენ ვიზუალიზაციით, საბოლოო კადრი, აი წარმოიდგინეთ აი საბოლოო კადრი, რომ უკვე ხართ გამოჯამრთელებული, უკვე ხართ ბედნიერი, ხალისიანი და სამუშაო ხასიათზედაც. წარმოიდგინეთ აი ეს ბოლო კადრი და გაგზავნეთ და გაგზავნეთ აი ეს პოზიტიური თქვენი ფიქრები მისკენ. იმიტომ რომ აქ სანერვიულო არაფერი არ არის ნამდვილად. ხო, ეს პირველი. შემდეგ მეორე. მეორე ვარიანტიდან ამოვიღოთ. ახლა ჯანმრთელობაზე ვსაუბრობ. მეორე ვარიანტი. აი აქ ჩანს უკვე აი ესეთი სიტუაცია. აქ ტიპიური ემოციური მდგომარეობა ჩანს ადამიანის, ნერვიულობა ჩანს. და ფიქრობს როგორ გამოვიდე აი ამ ჩიხიდან, როგორ გამოვიდე, როგორ დავახციო თავი. ყველაფერს ეშველება, კიდევ და კიდევ გეუბნებით. ეს მეორე ვარიანტი, აქაც ჩანს, რა თქმა უნდა, როგორ ხედავთ ჯანმრთელობის პრობლემა. და აბა ვნახოთ ამ ჯანმრთელობის პრობლემას როგორ მოევლება. ორივე პრობლემა, პირველ ვარიანტში და მეორე ვარიანტში საფუძვლად უდევს ემოციები და ნერვები, განცდები. ნახოთ აბა როგორ განვითარდება თქვენი გამოჯანმრთელების პროცესი. ნახოთ ჩემო კარგო. კი ბატონო, ამოდის მონეტების მეფე ამოდის, თქვენი გაძლიერება და ვიღაცა მამაკაცი გიდგათ გვერდში, ან შეიძლება უბრალოდ ფული, რაღაცა ხარჯი, რაღაცა ფინანსები დაგჭირდებათ ამ თქვენი ჯანმრთელობისთვის და აგრეთვე ქალბატონიც გიდგათ გვერდით, მამაკაციც დგას თქვენს გვერდით და სტაბილურობა, ფინანსური სტაბილურობა. ფინანსურად ხელი გეწყობათ იმისათვის, რომ თქვენი ჯანმრთელობა გაიუმჯობესოთ, რაც სავარია ეს არის. ზოგს აქვს ჯანმრთელობის პრობლემა და ფინანსები არ აქვს. აი მათმა რაღა თქვან, ხო, ღმერთმა ყველას მოუმართოს ხელი. ყველას, ყველა გაჭირვებულს მოუმართოს ღმერთმა ხელი. ხო, თქვენთან არაფერი ისეთი პრობლემა არ არის. უბრალოდ აქაც ვიტყოდი ამ მეორე ვარიანტზედაც, რომ მეტი პოზიტივი გჭირდებათ თქვენ. მეტი პოზიტივი. საკუთარი თავიდან დაიწყეთ, ისევ თქვენ თვითონ. არ გჭირდებათ არაფერი, არავითარი მკურნალობა არ გჭირდებათ, არც პირველ ვარიანტს, არც მეორე ვარიანტს. საკუთარ თავზე იმუშავეთ თქვენ თვითონ. აზრები, მიდგომები შეცვალეთ, მეტი პოზიტივი. და მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი. ნუ დღეს ძალიან ემოციური ხალხია, შემოსული როგორც ეთქობა ტაროსთან, ტაროსანახავად და ასეთი ნერვიულობა და ემოციები ჩანს და აქედან გამომდინარე ჯანმრთელობის პრობლემებიც. აბა ვნახოთ აქ რა ხდება. აქ მესამე ვარიანტი, კი ბატონო, ყველაფერი გამოსწორდება. არის საუბარი ერთის მხრივ, შეიძლება პარტნიორზედაც ნერვიულობდეთ, მეორეს მხრივ ფინანსებზე ნერვიულობთ. ორივე შემთხვევაში ყველაფერი მშვიდობიანად გადაწყდება და ყველაფერი მშვიდობიანად მოგვარდება. ამოვიდა დამის მონეტების დედოფალი, ამოვიდა კვერთხების მეფე და ამოვიდა მარიონეტული არკანი. თქვენი აზრების მარიონეტი ხართ თქვენ თვითონ. თქვენი აზრები გათამაშებთ თქვენ. თქვენი აზრები. აი ამიტომ ტყუილა არ არის, რომ გეუნებით სულ, სულ ვიძახი, რომ თქვენი აზროვნება შეიცვალეთ. აზროვნება, მიდგომები ნებისმიერი საკითხის მიმართ. თქვენი მიდგომები შეცვალეთ და ყველაფერი კარგად იქნება. მერე ნახავთ, როგორ გაუმჯობესდება თქვენი ჯანმრთელობა. მერე ნახავთ, როგორ მოგივათ ენერგია, ხალისი, მუშაობის ხალისი, რაღაცის კეთების ხალისი. თქვენ წარმოიდგინეთ, იდეებიც მოვა. როცა განთავისუფლდებით ამ უარყოფითი აზრებისგან და უარყოფითი ფიქრებისგან, რომელიც გართმევთ უზარმაზარ ენერგიას, თქვენ რომ ამებს განდევნით და პოზიტიურად რომ გარდაქმნით, ხო? მერე ნახეთ, როგორი იდეები წამოვა, როგორი კრეატიული გახდებით, როგორი ხალისიანი გახდებით. ამიტომ კიდევ და კიდევ გიმეორებთ. საკუთარი თავიდან დაიწყეთ მუშაობა, საკუთარი თავის გარდაქმნიდან დაიწყეთ მუშაობა. საკუთარი აზრების
გამოსწორებით დაიწყეთ მუშაობა. ყველაფერი კარგად იქნება დანარჩენ. აღარც ავადმყოფობა შეგაწუხებთ და დაუშვათ ზოგი ადამიანი, რომ მეტწილად ჰორიზონტალურ მდგომარეობაში ატარებს მთელ დღეებს, ისინიც ადგებიან, დაიწყებენ მუშაობას, ავის ხალისიანები გახდებიან და სიყვარულიც მოუნდებათ და ყველაფერი მოუნდებათ. ამიტომ მეტი პოზიტივი შემოკარგებო, მეტი პოზიტივი გაიღიმეთ დილიდანვე, რომ გაიღვიძეთ, გაიღიმეთ და ცას შეხედეთ. ღმერთო, მადლობთ, რომ კიდევ ერთი დღე, კიდევ ერთ დღეს მომასწარე. ღმერთო, მადლობთ. მადლობა უთხარით სამყაროს, ეუბნებით მადლობას. უთხარით, მადლობები გაუგზავნეთ სამყაროს, სულ მადლობები უხადეთ სამყაროს, რომ ყოველი წუთისთვის, ყოველი ახალი დღისთვის, ყოველი საუბრისთვის, საუბარის ენერგიას ითხოვს, ხო? ყოველი ნაბიჯისთვის, ყოველი სუნთქვისთვის, ყოველი ამოსუნთქვისთვის სამყაროს უთხარით მადლობა. მადლობა ღმერთო, მადლობა სამყარო, რომ ზრუნავ ჩემს სიცოცხლეზე, რომ ზრუნავ ჩემს ენერგიებზე, რომ ზრუნავ ჩემს ხალისზე და რომ ზრუნავ იმაზე, რომ მე ვარ ცოცხალი. და მაძლევ ამის საშუალებას, რომ ვიყო ცოცხალი, რომ დავტკბე სიცოცხლით, დავტკბე ცხოვრებით, დავტკბე ცისა და მიწის ყურებით, მცენარების ყურებით დავტკბე, დავტკბე მთის ყურებით. აი ხო, ჩემი ფანჯრიდან ვუყურებ თელი თბილისი მოჩანს. აი მე ვტკბები, მე მადლობას ვეუბნები სამყაროს ამისთვის. დილით რო ვიღვიძებ, ეგრევე ცას ვუყურებ ხოლმე და ღრუბლებს, იმიტომ რომ მე ვარ მაღალზე ვცხოვრობ რა, ესეთი ტერასებია ჩვენთან. და ესე იგი, რო გავიღვიძებ, მარტო ცას ვხედავ და ღრუბლებს. მადლობთ ღმერთო, ვეუბნები, მადლობთ, რომ კიდევ ერთ დღეს მომასწარე და ვხედავ ცას და ღრუბლებს და მზეს. თქვენ ასე იყავით, შემოკარგებო. შეინარჩუნეთ მეტი პოზიტივი. მეტი პოზიტივი. თქვენ გონიათ, რომ ჩემკენ არ არის პრობლემა? ყველასია, ყველასთან არის პრობლემა. ყველასთან არის ჯანმრთელობის პრობლემაც, ყოფითი პრობლემებიც, ყველას თავზეა, ყველას თავზე. მაგრამ ჩვენ თვითონ უნდა გავიხალისოთ. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, სცენარისტები და ოპერატორებიც. ყოველ დარგზე თუ ჩავწექით და ყოველ დარგზე თუ დეპრესიაში ჩავარდით, მაშინ რა გამოვა? არაფერი. ჩვენც დავზარალდებით, ჯანმრთელობა დაგვიზარალდება, ცხოვრება დაგვიზარალდება და ჩვენს ახლობლებსაც მოვაბეზრებთ თავს, ხო ესე არა? ამიტომ ჩვენ რო ვიქნებით კარგად, ჩვენი ახლობლებიც იქნებიან კარგად, ჩვენი შვილებიც იქნებიან კარგად, ჩვენი შვილიშვილებიც იქნებიან ჩვენი ხალისით კარგად, ისინიც იხალისებენ. ამიტომ გავიღიმოთ, გავუღიმოთ ერთმანეთს, გავუცინოთ ერთმანეთს და მეტი სიყვარული ვაჩუქოთ ერთმანეთს. მეტი სიყვარული. არა ვუთხრათ აგრესიას, არა ვუთხრათ შურის ძიებას, შურს, ბოღმას. თუ ადამიანმა ცუდი გავიკეთა, მივუტევოთ და გავუშვათ. ნუ დავიბოღმებით ამის გულისთვის, ნუ დავდარდიანდებით ამის გულისთვის და ნუ გავიფუჭებთ ჯანმრთელობას. გავიღიმოთ და გავაგრძელოთ გზა. ის გავუშვა თავის გზაზე. ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი გზა. ღმერთმა იცის, ვის როგორ გადაუხადოს სამაგიერო. ჩვენ ნუ ვიქნებით სამაგიეროს გადამხდელები და სამყარომ გადაუხადოს ყველას თავის საკადრისი. ძალიან გამიგრძელდა საუბარი, შემოკარგებო. ძალიან გამიგრძელდა, იმიტომ რომ ფაქტიურად მე თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ თან გვგზნობ, რომ ხედავთ. ეს არის უზარმაზარი აუდიტორია. და მე მსიამოვნებს, რომ თქვენ მისმენთ. ყოველდღიურად ემატება ჩემს არხს გამომწერები. ამისთვის დიდი მადლობა თქვენ ყველას. უღრმესი მადლობა თქვენ ყველას ამისთვის, რომ მიყურებთ, მისმენთ. კარგით. ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლა, მოგესურვებათ, აქ ვარ თქვენი მონამორჩილი და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში. დამირეკე და მიმესიჯეს ვიდეოს ქვემოთ წერია ეს ინფორმაცია. ყველგან, ყველა ვიდეოს ქვემოთ. 599577343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, მშვიდობიანი და ბედნიერი დღე გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.